ხონის რაიონის სოფელ გორჩი დადიანების საზაფხულო რეზიდენცია თითქმის განადგურებულია. მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში აგებული არქიტექტურული ძეგლიდან დღეს მხოლოდ რამდენიმე ნანგრევი შემორჩა. სოფელში გავრცელებული ინფორმაციით რეზიდენცია ჩინელმა ინვესტორებმა იყიდეს, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლება ამ ინფორმაციას უარყოფს. ხონის რაიონის სოფელ გორჩი დადიანების საზაფხულო რეზიდენციიდან მხოლოდ ეს კედლები დარჩა. 1841 წელს აშენებულ სასახლეს დაახლოებით 15 წლის წინ დითოლობის დროს ხედა ეცა და დაანგრია. იმ დროს შენობაში დევნილები ცხოვრობდნენ. მას შემდეგ სასახლის აღდგენაზე აღარავის უზრუნია. და ეს დაინგრა ბუნებრივად, თოვლით. სტიქია იყო, 2 მეტრო ნახევარი იყო თოვლი და მითუმეტეს პლუს ხედა მოითხარა და დაესა პირდაპირ მაგას. რეზიდენციის ეზო და უძველესი ხეივანი დაახლოებით 10 ჰექტარს მოიცავს. ეს ტერიტორია და სასახლის ნანგრევების ადგილობრივი მუნიციპალიტეტის განკარგულებაშია. სოფელში გავრცელდა ინფორმაცია, რომ რეზიდენცია ჩინელმა ინვესტორებმა იყიდეს, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლება ამ ინფორმაციას უარყოფს. განკარგოს ვაკეთებთ იმის გამო, რომ არ გაიჩეხოს და არ დაზიანდეს თუნდაც რაც არის შემონარჩუნებული სასლოვანი ხეები, რომელიც არც დესტობით. საწინააღმდეგო საცხადებენ ადგილობრივები. საერთოდ ხელმძღვანელობა არავინ ყურადღება არ მიაქცია. არავინ, ერთი განუკითხობა იყო მთლიან. ყურადღება არ მიაქცია, რომ რამე ეს რატო ინგრევა, რატო ფუჭდება და რეზიდენციის ტერიტორიაზე მხოლოდ წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია დგას, თუმცა სოფელი ეკლესიის ამოქმედებას დღემდე ამაოდელოდება.